მხოლოდ არ დაიდარდოს ეთერში ყველაზე რეიტინგულ ტალღაზე გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. ბედნიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ და მსურს აქვე წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები, მომღერალი რომელსაც ყველანი კარგად იცნობთ, მომღერალი რომელიც გიყვართ, გიორგი წერეთელი გვესტუმრა და ასევე გარდა იმისა რომ დღეს მეგობრობაზე დუეტს მოვისმენთ, ანუ გიორგის მეგობარი ასევე მომღერალი ლანდერ დევიძე, რომელიც მოსკოვიდან გვესტუმრა. ხომ ასეა? ხო არ ვცდები, რაღაცა მცირე ინფორმაცია უკვე მაქვს, რომელიც მივიღე ეთერს მიღმა და უფრო ვრცლად თავისთავად ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ. პირველ რიგში როგორ ხართ? როგორ განწყობაზე იმყოფებით? ცვალეთ, საშემოდგომა ესეთი განწყობა იყო, თბილისობა იყო, კეიფი იყო, ღვინო, ამბავი. ცხეთობა იყო. ცხეთობაც იყო უკვე, კაი ტონა 200 ღვინო მაქვს დაწურული საძმაკაცოსთვის. ეხლა უკვე კარგად არის უკვე მოსული სუფთა წვენი და ვემზადებით ეხლა ზამთრის ახალი წელი მოდის რაღაცა და ზოგადად სიმღერების და განწყობაც უკვე მაგ მიმართულებით. ხო, მე ძალიან მიხარია რომ აი გიტარით მოხვედი, იმიტომ რომ დღეს ლაივ შესრულება გვექნება და უფრო გამხიარულდება ჩვენი მსმენელი, ვინც ახლა გვისმენს და ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე. რადიო არ დაიდარდო გარდა იმისა რომ გვისმენთ და ასევე დააფოლოვერეთ Instagram-ზე რადიო არ დაიდარდო. აბარა. აი სიახლეა კიდევ ჩვენს ეთერში. კარგით, ესე იგი, გადაცემის საწყის აღნიშნეთ, რომ დღეს დავაპრემიერებთ თქვენს ერთობლივ მეგობრულ დუეტს, მოდი ასე ვთქვათ, და გიო, მოდი გაგვეცანი შენი მეგობარი, შენი კოლეგა და თავადაც გაგვაცნოს. რა თქმა უნდა, გაგაცნო და თვითონაც რა თქმა უნდა, წარსდგება ჩვენს წინაშე, კი ბატონო. წინაშე. ნუ პირველ რიგში მინდა ესე მოკლე ისტორია, ხა მედა ლანდერს დიდი წლის და დიდი ხნის მეგობრობა, რა თქმა უნდა, არ გაგვაჩნია. ლანდერი უკვე მოღვაწეობს ამ მოგერალ ზევიცი მოღვაწეობს მოსკოვში უკვე კარგი პერიოდია და ზოგადად ეხლა შენ კარგად იცი რომ ძირითადად სულ ჩემ დაწერილ სიმღერებს და მუსიკებს ვღერი ხოლმე და ასევე და Facebook-ზე ესე დამიკავშირდა რაღაცა რომ აი გიორგი მინდაო ჩაწერა დუეტი, სიმღერა მოვამზადეო, დავწერე რაღაცა. Ну ზოგადად ძალიან ბევრი ესეთი შემოთავაზება მაქვს ხოლმე და ну ყოველთვის გვაქვს უყალაც. Да, აქედან გამომდინარე, ну სიმღერამ უფრო თქვა თავის თავზე ეს ყველაფერი, ძალიან მომეწონა მელოდიურობა, რა თქმა უნდა, სიტყვები, რომელიც ერთობლივად შეიქმნა ლანდერმა შექმნა და ჩვენმა იმედო პაპაჯანაშვილმა, რომელსაც თქვენ იცნობთ, ხო, ის ყველგან მონაწილეობას იღებს ამ ბოლო პერიოდზე. განსაკუთრებით Facebook-ზეც აქტიურობს ხოლმე. მეგობარია, აქედან მინდა მოვიკითხო და ნუ ეს იდეა ზოგადად მომეწონა და ზოგადად გადავწყვიტე რომ კარგია, იმიტომ რომ სიმღერა იყო ნამდვილად მეგობრობაზე და ადამიანის ცხოვრებაში ეს ნამდვილად პრიორიტეტია, იმიტომ რომ მეგობრობა არის ჩვენი კიდევ ერთი სულიერი საკვები, რომელიც ჩვენ გჭირდება ადამიანებს, იმიტომ რომ მეგობრის გარეშე არც ერთ ადამიანს არ ურჩევს ცხოვრებას. გიო, აი ძირითადად უფრო ქალბატონებთან გამოდის მეგობრობა თუ მამაკაცებთან? აი ქალბატონების შემთხვევაში ხდება ხოლმე რომ აი რაღაცა ბიჭებთან უფრო მრჩონია მეგობრობა, იმიტომ რა რაღაცა ბიჭთან უფრო სხვა არის, რა არის მეგობრობა? მეგობრობა არის, მეგობრობა არის პირველ რიგში. არის სქესი ალბათ. არა, სქესი არა, ზოგი, იმიტომ რომ მეგობრობა ეს არ არის რაღაცა, ეს გზნობა პირველ რიგში, მე ესე დავარქმევდი ამას, იმიტომ რომ არსებობენ ის ადამიანები, ვინც ერთმანეთის აზრს, ცხოვრებას ავიემთხვევიან და კარგად მეგობრობენ. და ერთმანეთის გატანა იციან. გატანა იციან და არა პირველ ადგილზეა. ხალი კაცი მაგას უშენ რომ მე და შენ ამდენ წელს. შენ რომელი უფრო ბევრი მეგობრები ყავს? ქალბატონები თუ მამაკაცები? მე ხო ძირითადად იქიდან გამომდინარე რომ ზოგადად უფრო დიდი ჯარი ჩემი სამეგობროსი არის მამაკაცები, იმიტომ რომ ამ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი სუფრები და ასე შემდეგ მიწევს. ეს კარგი თამა და კიდევ ერთხელ თან დღეს ჩემი უახლოვესი უაი უაი გული და სულის ჩემი კახახიდაშელის დაბადების დღეა, ჩემი მიულოცოთ, აპლოდისმენტები ესე კახას ულოცავ, ჯანმრთელობა, სიხარული, სიკეთე, აი ესე დავამთხვი ეს სიმღერაც და ზოგადად ნუ მეგობრო ძალიან გატანა არის, სიყვარული არის, ერთმანეთის ერთგულება და ერთმანეთის პატივისცემა და მეგობარი, მე ვფიქრობ ზუსტად ის ადამიანია, რომელიც ფეხზე აგაყენებს იმ მომენტში, როდესაც შენ გონია, რომ შენ ფეხზე დგეხარ. გასაგებია. კარგი, კი, არა, კარგი იყო, ჩავიწეროთ. ჩაიწერეთ ეს ამბავი. კარგი და ლანდერს მივესალმები. ესე იგი, დევიძე ქართული გვარი, ხო? მოსკოვში მოღვაწეობთ, მაგრამ აი ლანდერ ცოტა ისეთი ორიგინალური სახელია, უცხო სახელია, კი ბატონო, და საიდან მოდის და რასთან დაკავშირებით ქვიათ ლანდერ? პირველში მოგესალმებით. მოგესალმებით. უმეცი მადლობა თქვენ თაგო, უმეცი მადლობა
რადიო არ დაიდარდოს. მადლობა. ხელმძღვანელობას რომ მომეცა საშუალება. ასე ახლოს შევხვდი თქვენს მსმენელს. რა შეიძლება ცოტაოდენ თუ შეიძლება ვილაპარაკებ სიმღერის ირგვლივ. კი ბატონო. იმიტომ რომ სახელი ცოტა ისეთი რა მე ჩემი სახელი ცოტა შორს აგუღოს მაგაზე ვილაპარაკებ. Ну, თუმცა საკმაოდ საინტერესოა ეთერში რომ გამოვა გიორგი წერეთელი და ლანდერდევიძე. ანუ თქვენ საქართველოში დაიბადეთ და შემდეგ წახვედით უკვე მოსკოვში. 15 წელია, მეტი არა რაც მოსკოვში ვარ. წავედით 3 თვით, მაგრამ დავრჩით 15 წელი. ცოტა ახლოს რომ ვისაუბროთ მიკროფონთან, უკვე წავედით 3 თვით მოსკოვში და დავრჩით 15 წელი. 15 წელი. ანუ კარგია და მოგეწონათ, თორე ისე არ დარჩებოდით. Ну, რა გითხრათ? მარტო მოსკოვში არა, მოვაწევდით სოჩაშიც. დიახ. მე ისე მოსკოვში დავბრუნდით. ახლა რა შეიძლება საერთოდ უკან დავბრუნდეთ? ახლა სიმღერის პრემიერისთვის ჩამოხვედით საქართველოში? კი. გასაგებია. ესე იგი, ეს სიმღერა დაიწერა და თქვენ გადააგზავნეთ გიოსთან, იმიტომ რომ დაინახეთ გიო ამ სიმღერაში, ხო, როგორც მე მეხვდი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ახლა ცოტას ვილაპარაკებ სიმღერის შესახებ, თუ შეიძლება. სიმღერა იდეა, სიმღერის იდეა მოვიდა ალბათ ამ ადამიანს ბევრი შემსრულებელი იცნობს, ქართველი შემსრულებელი. არა მარტო ქართველი, კი ბატონო. იმედო პაპაჯანაშვილი. კაცი, რომელიც არაერთი ღონისძიების, ქალაქური საღამოების და კონცერტების სული ჩამდგმელია ისრაელში და იყო ასეთ შემოთავაზება, რომ მისლექსე თუ შეიქმნებოდა რამე. დიახ. მომაწოდა. ამის შემდეგ ჩემი ყველა ლექსის კორექტირება აბსოლუტურად გიორგის დამეთანხმება, მაშინ ლექსი იწერება. დიახ, პოეტი როგორც უყურებს, მაგრამ სიმღერისთვის კიდე ის შეიძლება 1000-ნაირად გადაკეთდეს. მე მყავს ძალიან კარგი მეგობარი, აი არაჩეულებრივი გოგო მოსკოვში ადამიანი, ავტორ შემსრულებელი ეკა თარგამაძე. დიახ, ვიცით. ეკას და ეკა თითქმის ყველა ჩემ სიმღერაზე აქვს ეკას ხელი შეულებული, ასე რომ ვთქვათ. და ეკას ერთობლივად დაიწერა ლექსი. ამის შემდეგ მე თავიდანვე მქონდა ჩანაფიქრი რომ მინდოდა დუეტი ჩაწერა. დიახ. და აი ასეთი ჟანრის დუეტის ასეთი და პირველ რიგში რა თქმა უნდა ახლა ამ ჟანში, ქალაქურ ჟანში სწორად მიგნება სიმღერის თემის, სწორად შერჩევა თავარი სიტყვების. მე ახლა იმიტომ კი არ მინდა ცუდად არ გამიგოთ, მაგრამ გიორგი პირველი რა თქმა უნდა ის ადამიანია, რომელთანაც მინდოდა ამ სიმღერის ჩაწერა და ნუ მივაწოდე გიორგისაც მოეწონა და ამის შემდეგ უკვე სხვათა შორის გიორგი ნათლია გახდა ამ სიმღერის. ხო, მე მოვნათლე სიმღერა. ხო, ტექსტი მოვის სახელწოდება მაინც მე დავარხე, ხა ბოლოს სტრიხი მაინც ხომ მე უნდა შემეტანა ყველაზე. და პრაქტიკულად სიმღერის, ანუ მის სიმღერის ძირითადი ნაწილი და თვითონ რა სიმღერის სახელწოდება რაც ქვია, ეს უკვე რა თქმა უნდა ჩემი იდეა, რადგან აი მეგობრობა გზად და ხიდა. მეგობრობა გზად და ხიდა. რანჩა სახელი ხიდა. ეს ერთადერთი კორექცია, რომელიც შევიტანე. მე მინდა წარმატებები გისურვოთ მოსკოვში, მალე საქართველოში დაბრუნება, გიო, წარმატებები და წარმატებას უსურვებ სიმღერას, რომელიც ახლა გაჟღერდება ჩვენ სტალღაზე, რომელ სტუდიაში დამზადდა და ვისაკუთრის არანჟირება. არანჟირება ლანდერ დევიძე და ვანდერ დევიძე და რა თქმა უნდა ჩვენი გიორგი დათიაშვილი, როგორც ყოველთვის ჩვენ სტუდიაში ჩვენს ფორტუნა რეკორდში, ჩვენს კომპანიასთან არსებულ ხმისჩამწერ სტუდია ფორტუნა რეკორდში. დიდი მადლობა, წარმატებები, მადლობა მობრძანებისთვის. მეგობრობა გზად და ხიდათ, მოისმინეთ, ისე ამოვნეთ, შეიყვარეთ, შეაფასეთ და არ დაიდარდოთ.